ჩვენს პირველი არხი წარმოგიდგენთ. საზოგადოებრივ ასპარეზზე 60-იანელთა გამოსვლა ევროპაში მიმდინარე ძალიან მნიშვნელოვან პროცესს დაემთხვა. 1860 წელს ჯუზეპე გარიბალდი გულანთებულ პატრიოტთა ათასეულთან ერთად გემებით კუნძულ სიცილიას მიადგა და პალერმო აიღო. რამდენიმე თვეში მთელი სიცილია განთავისუფლდა ესპანელ ბურბონთა ბატონობისკენ. ეროვნულ გამათავისუფლებელი ბრძოლა აპენინის ნახევარკუნძულის მთელ სამხრეთ რეგიონებს მოედო. Ჩვენ აქ შევქმნით იტალიას ან დავიხოცებით. თელ პროგრესულ კაცობრიობასთან ერთად ლიბერალური შეხედულებების ქართველ ახალგაზრდებსაც აღაფრთოვანებდა გარიბალდის თავდადება და მისი დროშის ქვეშ გაერთიანებული იტალიელი ხალხის ბრძოლა თავისუფლებისათვის. ილია ნატრობდა: ხალხთ ბორკილის ხმა მტრევისა, გამაგონე ჩემს მამულშიც. გარიბალდის ბრძოლას ახლდა ერთი ნიუანსი, რომელმაც სერიოზული გავლენა იქონია ილია ჭავჭავაძისა და მის თანამებრძოლთა მსოფლმხედველობაზე. გარიბალდი მემარცხენე რევოლუციონერი იყო და ანარქისტი და არა მონარქისტი, მაგრამ როდესაც საჭირო გახდა პოლიტიკური შეხედულება და სოციალური თანასწორობის იდეალი, ქვეყნის განთავისუფლებასა და გაერთიანებას დაუქვემდებარა. პოლიტიკური ანტიპათიის მიუხედავად იტალიისთვის ბრძოლაში მან ხელი გაუწოდა პატრიოტულად განწყობილ არისტოკრატიასაც, სამღვდელოებასაც და მეფესაც. უცხოელთაგან გამოხსნილი პოლიტიკური ერთეულები გარიბალდი მეფე ვიქტორ ემანუელის ერთიან იურისდიქციაში მოაქცია. მძაფრი სოციალური კრიტიკისა და თავადაზნაურობის ზოგიერთი წარმომადგენლის დაუნდობელი მხილების მიუხედავად ეროვნული ერთიანობის იდეა ილიასთვის უმთავრეს პრინციპად ჩამოყალიბდა. საქართველოს მოამბის დახურვის შემდეგ ილიას სხვა გზა აღარ დარჩა. სახელმწიფო სამსახურში უნდა შესულიყო. ბატონყმობის გადავარდნამ აუარებელი მოსაწესრიგებელი საქმე დატოვა. რა ეკუთვნოდა ბატონს და რა და რამდენი გლეხს, ეს მთელი დავით არაბა იყო და ილიას ამ ქაოსის დალაგება შეუდგა. რამდენიმე თვე ქუთაისში იმუშავა, შემდეგ თითქმის 9 წელი დუშეთის მაზრაში, მომრიგებელ შუამავლად და მოსამართლედ. ხშირად უწევდა მაზრის სოფლებში სიარული, ხან სად ათევდა ღამეს და ხან სად. ვერც ცუდი სიდამპლესა და სიმყრალეს შეეგუა. დუშეთში ისეთი სახლიც ვერ მონახა მისი ჯიბეც, რომ გაწოდებოდა და ამიტომ ხშირად იცვლიდა ბინას. ახალი თაობის მეთაური და იდეოლოგი საზოგადოებრივ სალიტერატურო ცხოვრებას მოსწყდა. გახშირდა ახალგაზრდა ლიტერატორებისა და პუბლიცისტების დეპუტაციები თბილისიდან დუშეთში. ილიას თბილისში ჩამოსვლას თხოვდნენ. საზღვარგარეთიდან რომ დავბრუნდი, ჩემი პირველი ნაბიჯი ის იყო, რომ ყველა მაშინდელი ახალთაობის მომხრენი შევაგროვე და დავაჯერე. დუშეთში ავიდეთ. ილია მოვიყვანოთ და ისევ ქართულ მწერლობას დაუბრუნოთ. ქართული საქმეების სათავეში ჩავაყენოთ მეთქი. ბევრჯერ დაგვიპატიჟნია, მოდით მეთაურად გაგვიხდით, გვიწინამძღვრეთ, გვიმსახურეთ მეთქი. ილია დუშეთიდან ფეხს არ იცვლიდა. პატარა ხნის ახმაურების შემდეგ ჩვენს მწერლობაში სიჩუმე ჩამოვარდა და გულშემზარავი დუმილი. სამაგიეროდ ხორცს ისხავდა ილია ჭავჭავაძის იდეა გაზეთის გამოცემის შესახებ. შეიკრიბა ინიციატორთა ჯგუფი: ნიკო ღოღობერიძე, კირილე ლორთქიფანიძე, დიმიტრი ბაქრაძე, ვახტანგ თულაშვილი. ორგანიზაციული სიმძიმე იტვირთეს გიორგი წერეთელმა, როგორც რედაქტორმა, და სტეფანე მელიქიშვილმა, როგორც გამომცემელმა. მათ შეიმუშავეს პროგრამა ყოველკვირეული გაზეთის დროების სახელწოდებით და ხელისუფლების გამოცემის ნებართვას თხოვეს.
arț tu han mogle gogmanis shemdeg nebartva gaitsa. Ima utsilebeli pirobit rom politikuri tsxovrebis amsakhvel masalas gazeti rusuli ofitsialuri president gadmobechdavda. 1866 წლის 4 მარტს გამოვიდა დროების პირველი ნომერი. Სარედაქციო წერილში სტეფანე მელიქიშვილი ილია ჭავჭავაძის მიერ განსაზღვრულ მიზნებსა და პროგრამას დაეთანხმა. ჩვენი გაზეთის მიზანია ხალხის გონების გახსნა, თვალის სახელა, განვითარების გზაზე დაყენება. ჯონ სტიუარტ მილი ამბობს: ყოვლის ღონისძიებაზე შემძლე შეერთების საშუალება არის გაზეთი. გაზეთი მრავლის ხმებს გადასცემს თითოეულს. Ჩვენს რედაქციას სხვა აზრი არ აქვს რა, იმის გარდა, რომ ჭეშმარიტების გავრცელებას და ხალხის კეთილდღეობას მიეხმაროს. Და რაც უმთავრესია, გაზეთი აერთებს და აკავშირებს ხალხს. Დროების მთავარი დამსახურება და ღვაწლი სწორედ ეს არის: ერთიანი ეროვნული საინფორმაციო სივრცის შექმნა, იდეებისა და ღირებულებების გარშემო კონსოლიდირებული საზოგადოების ჩამოყალიბება, ეროვნული და საკაცობრიო ფასეულობების ჰარმონიზაცია. არჩილ ჯორჯაძე დროებაზე ვრცელი მსჯელობის შემდეგ დაასკვნის: ერთიანი საქართველო შექმნა გაზეთმა დროება. მანამდე კი, არსებობის პირველ წლებში, გაზეთის საქმე ვერ აეწყო. იონა მეუნარგია იგონებდა. თავიდან ასე იყო: არსაიდან კორესპონდენციები, არსაიდან ახალი ამბები, არსაიდან ხელის მომწერლები. კითხული საზოგადოება თუ კი იყო სადმე, გულცივად ეპყრობოდა გაზეთს: რა დროება, რის დროება, ქართული გაზეთი ვისთვის რა საჭიროა? ქადაგებდა არა ერთი და ორი, ქადაგებდნენ მრავალნი, და ამ გულცივობით გულს უკლავდნენ იმათ, ვინც იტანდა ამ საზოგადო საქმისათვის შიმშილს, წყურვილს, განუწყვეტელ შრომას და თან ყოველს ამაზეთ კიდევ უარეს საზოგადოების გულგრილობას, უმადურობას. 1869 წლის გაზაფხულზე ქუთაისიდან თბილისში პეტერბურგის უნივერსიტეტის კურსდამთავრებული 24 წლის სერგეი მესხი ჩამოვიდა. 1870 წელს სერგეი მესხი დროების რედაქტორად დაამტკიცეს. დაიწყო ახალი ეტაპი, არა მარტო დროების, არამედ ზოგადად ახალი ქართული კულტურის ისტორიაში. სერგეი მესხი, რომელსაც გერონტი ქიქოძე ქართველი ინტელიგენციის სინდის უწოდებდა, ენერგიულად შეუდგა საქმეს. Редакторობის პირველი დღეებიდანვე გარდაქმნა გაზეთის სარედაქციო მუშაობა. დაუკავშირდა საქართველოში, რუსეთსა და ევროპის ქვეყნებში გაფანტულ ქართულ სტუდენტობას. საკუთარი კორესპონდენტები გაიჩინა საქართველოს რეგიონებში: პეტერბურგში, მოსკოვში, ჟენევაში, პარიზში. გაიზარდა გაზეთის ტირაჟიც და გავრცელების არეალიც. დროება ვრცელდებოდა არა მარტო საქართველოში, არამედ რუსეთის იმპერიაშიც და ევროპის ქვეყნებშიც. Დროების მეშვეობით და ძალისხმევით დასრულდა საზოგადოების დიფერენცირების პროცესი, რომლის კონტურები უკვე ჩანდა საქართველოს მოამბეში. ქართველმა არისტოკრატიამ თუ ერთი მხრივ დაიცვა ტრადიციულ ღირებულებზე დაფუძნებული ცხოვრების წესი და მორალური კოდექსი, რითაც თავი დაიცვა რუსიფიკაციისაგან, მეორე მხრივ იგივე არისტოკრატია იყო კავკასიაში რუსეთის მონარქიული ტახტის პოლიტიკური, ადმინისტრაციული თუ სამხედრო დასახდენი. Არისტოკრატიის წიაღშივე ფორსირებულად დაიწყო ახალი საზოგადოებრივი ფენის, ინტელიგენციის ფორმირება. ყალიბდება ახალი ევროპული ტიპის ქართული ინტელექტუალური ელიტა, რომელიც საკუთარ თავზე იღებს ეროვნული თვითარსებობისა და თვითმყოფადობის გარანტორის ისტორიულ მისიას. თუმცა ეს ახალი ინტელექტუალური ელიტა არაერთგვაროვანია. 1869 წელს ქართულ მემარცხენე ინტელიგენტთა ერთმა ჯგუფმა, ნიკო ავალიშვილის მეთაურობით, დაარსა ჟურნალი „მნათობი“. ჟურნალი უნდა შეიქმნეს გონების მოძრაობის ცენტრად, ორგანოდ ცხოველის აზრისა, აცხადებდა მნათობის ჯგუფი. ჟურნალი საგანგებო ყურადღებას უთმობდა ქალთა ემანსიპაციის საკითხებს. დაიწყო დისკუსია ქალთა უფლებებზე. „მნათობი“ პირველი ქართული პერიოდული გამოცემაა, რომლის ფურცლებზეც ჩნდება უტოპიური სოციალიზმისა და მარქსიზმის წარმომადგენელთა სახელები: სენ-სიმონი ფურიე, ოუენი, ბაბეფი, ლუი ბლანი. დროების რეაქცია მწვავეა. ისინი იდეებისა და ღირებულებების გარშემო კონსოლიდირებული საზოგადოების ფორმირებას ისახავენ მიზნად და რევოლუციურ თეორიებს უპირისპირდებიან. „ჩვენებო, სრულ სოციალისტებთან დაახლოებას მირჩევთ. მე რუსის უკუდო რევოლუციონერად არ შევიქმნები. თუ დაახლოება უნდათ, თვითონ მოვიდნენ, სამშობლოს სამსახურში დამეხმარონ. დაბრძანებულან ჟენევაში და ლონდონში და იქიდან ყვირიან ხალხში, ხალხში უნდა გავიდეთო.
ვერ გაიგეს რომ ჩვენ ახლა მსოფლიო რევოლუციონერები კი არა, პატრიოტები გვჭირდება. ჩვენ სხვა ამოცანა გვაქვს. გადავარჩინოთ ბუნებით მდიდარი, მაგრამ კაცისგან დაღარიბებული და ოხრებული საქართველო. დროება ახალგაზრდებს უღუებდა ლტოლვას ევროპული განათლებისკენ. გაზეთში გამოქვეყნდა სერგეი მესხის წერილი: ახალი მიმართულება ჩვენი ახალთაობისა. ყოველგვარი ცოდნისა, განათლებისა, ცხოვრების გაუმჯობესებისა და წარმატების წყარო ჯერჯერობით არის დასავლეთი ევროპა. განაყოველთვის იმ წყაროს წყალი არ სჯობია, რომელიც პირდაპირ მიწიდან ამოჩუხჩუხებს. მას გზადაულოცოთ იმ ახალგაზრდებს, რომელნიც მილტვიან ევროპისკენ წმინდა წყაროს დასაწაფებლად. დროება მას დაიწყო დისკუსია ქალთა ემანსიპაციაზე, მაგრამ ნათობისგან განსხვავებით აქცენტი ქალთა განათლებაზე გაკეთდა. გაზეთმა სიხარული დაუწყა მკითხველს, რომ 1873 წელს ჟენევისა და ციურიხის უნივერსიტეტებში სწავლას შეუდგნენ ქართველი ქალები. სერგეი მესხის ინიციატივით დაარსდა გაზეთ დროების ლიტერატურული დამატება კრებულის სახელწოდებით. მესამე ნომრიდან დამატება ჟურნალად გადაკეთდა და მას სათავეში ნიკო ნიკოლაძე ჩაუდგა. კრებულს ისეთივე მიზანი აქვს, როგორიც უნდა ჰქონდეს თავის სიცოცხლეში ყოველ პატიოსან და ხეირიან კაცს: თავისი საზოგადოების ბედნიერება. კრებული აგრძელებს ქართულ პრესაში დამკვიდრებულ ტრადიციას და პიროვნული, საზოგადოებრივი და ეროვნული პრობლემების გადაჭრის ყველაზე ეფექტურ საშუალებად მიიჩნევს განათლებას. რა გვეჭირვება, რომ დროის მოთხოვნები შევიცნოთ? რა არის უმთავრესი მიზეზი ჩვენი უძლურებისა? რა იარაღი მოვიპოვოთ, რომ ბრმასავით არ ვიაროთ და უფსკულში არ გადავიჩეხოთ? ახალგაზრდობის განათლება. ცოდნა არის კაპიტალი, რომ ცხოვრებაში თავისუფალი იყო. 7-წლიანი დუმილის შემდეგ ილია ჭავჭავაძე სწორედ კრებულის ფურცლებზე დაუბრუნდა ლიტერატურულ ცხოვრებას. ზედიზედ გამოაქვეყნა გლახის ნაამბობი, ქართლის დედა, მგზავრის წერილები, ლექსები ბედნიერი ერი, მესმის სანატრელი, აჩრდილის მხოლოდ ნაწყვეტები, ხოლო კაკო ყაჩაღის დაბეჭდვის ნებართვა ცენზურა მარმის. 1871 წელს ახალი ძალით იფეთქა მამებისა და შვილების ბრძოლა. საქართველოში უნდა ჩამოსულიყო იმპერატორი ალექსანდრე მეორე და თავადაზნაურობამ ილია ჭავჭავაძის მონაწილეობით გადაწყვიტა, რომ იმპერატორისთვის ეთხოვათ თბილისში უნივერსიტეტის დაარსება. მაგრამ სპეციალურად შექმნილმა ჯგუფმა შეთანხმება დაარღვია და ეთხოვეს არა უნივერსიტეტი, არამედ კადეტთა კორპუსის გახსნა. და ილიამ და მისმა თანამოაზრეებმა მამების თაობას ეს ეროვნული ინტერესების ღალატად ჩაუთვალეს. ილიამ დუშეთში დაწერა და ხალხში გასავრცელებლად თბილისში გააგზავნა სატირული ლექსები, გამოცანები და კიდევ გამოცანები, სადაც არისტოკრატული ელიტის უფროსი თაობის წარმომადგენლები ასე არიან შემკობილნი: ხელთა მლოკი, ჭვით და გულით მოცვეთილი, ლაფდასხმული, გულმურტალი და ფლიდი, გულმრუდე და ჭკუათხელი, ქვეშქვეშა და მელაძუა, ქვემძრომი ხვლიკი, ვირეშმაკა და ორპირი და ასე შემდეგ. თითეული გამოცანა მთავრდება სიტყვებით: ერიც და ქვეყანაც იმას ფეხებზე კიდია. მხოლოდ ორი პიროვნება დაინდო ილია: დიმიტრი ყიფიანი, რომელიც ასე შეაფასა: ერთმანეთის მტრებს გვასწავლა ერთმანეთის ძმური შველა და დაასკვნა: მარტო მას ვგონებ, ქვეყანა ფეხებზე არ აქიდიაო. და გრიგოლ ორბელიანი, რომელსაც ასეთი გამოცანა უწყო: მოხუცია იგი ჯმუხი, პირად ბადრი ტანდაბალი, საქმით წმიდა, გულმხურვალე, სიტყვა ტკბილი, ჭკვა მაღალი, ის ძველის და ახლის შუა შემაერთავი ხიდია, მაგრამ ამ კარგსაც ქვეყანა ზოგჯერ ფეხებზე კიდია. მართალია, გამოცანებში ადრესატთა ვინაობა პირდაპირ არ იყო მითითებული, მაგრამ ყველამ ამოიცნო საკუთარი თავი. ძველი თაობა ამხედრდა. განრისხებულმა გრიგოლ ორბელიანმა გაავრცელა ლექსი „პასუხი შვილთა“, რომლითაც ახალ თაობას მომაკვდინებელ ცოდვებში დასდობრალი: უმადურობა, გაბოროტებული უმეცრება, მშობლიური ენის წახდენა, უღმერთობა, ახალი განათლებით ახალგაზრდების გონებრივი გარყვნა, თავისუფლების იდეის აბუჩათაგდება. ბრძოლაში ჩაებნენ აგაგი წერეთელი ნიკო ნიკოლაძე, იერიში მიიტანეს გრიგოლ ორბელიანზე და მის თაობაზე. გრიგოლ ორბელიანმა იუკადრისა ილიას გაბედულება, გამოეპასუხა ლექსად. ილიამ პასუხი გასცა ამ პასუხს: მოვიდა სეტყვა და დახვდა ქვა. მტრებმა ნახეს, ვისთანაც აქვთ საქმე და მიჩუმდნენ. მაგრამ ეს მიჩუმება მხოლოდ ფანდი იყო, ჩუმჩუმად კი ენას ასისინებდნენ.
Grigol Orbeliani arčareula mosisineta perhulši. Didma gulma icno didi gulidan ici. Ara aramzgis, tkva turme Grigolma. Mamas arunda ecginos sila tavisi patara švilisa. Მომრიგებლის მისია სერგეი მესხმა ითვირთა. Მან დროებაში გამოაქვეყნა წერილი ჩვენი მამები და შვილები. აზრების განსხვავება და შეტაკება რომ არ იყოს არც წარმატება იქნება. დრო წინ მიდის. იმას თან მოაქვს ახალი სწავლა, ახალი ჩვეულებანი. ჩვენი მტრებია უმეცრება, სიღარიბე. Და თუ ერთმანეთში შური და დაუნდობლობა არ მოვსვეთ, უეჭველია ეს მტრები სრულიად დაგვიმორჩილებენ და დაგვჩაგრავენ ჩვენა. Ქთხოვთ ყველამ კარგად ჩაინერგოთ გულში. საზოგადო გაჭირვებას საზოგადო დახმარება უნდა. მომავალი ყოველთვის ახალგაზრდობას ეკუთვნის. ბრძოლის ცეცხლი თანდათან ჩაცხრა. ილიამ დატოვა დუშეთი და დიმიტრი ყიფიანის იდეისა და ინიციატივის სათავადაზნაურო საადგილმამულო ბანკის დაარსების საქმეს ჩაუდგა სათავეში. ბანკის დაარსების ნებართვისთვის რუსეთში წასულ ილია ჭავჭავაძეს მოსკოვსა და პეტერბურგში თითქმის ერთი წელი მოუწია ყოფნა. პეტერბურგში ხშირად რჩებოდა თავის მეგობართან, იურისტ ვასილ მაჩაბელთან. იქვე გაიცნო მასპინძლის უმცროსი ძმა, სტუდენტი ივანე მაჩაბელი. და პეტერბურგული ზამთრის გრძელი ღამეები მასთან ერთად შექსპირის მეფელირის თარგმნაში გაატარა. ხელისუფლებამ რასაკვირველია ზუსტად იცოდა ბანკის დაარსების მიზანი, ეროვნული კულტურის მატერიალური უზრუნველყოფა და ამიტომაც აჭიანურებდა საქმეს. თუმცა ბოლოს და ბოლოს 1874 წლის დეკემბრის დასასრულ თბილისში ჩამოვიდა დეპეშა ილია ჭავჭავაძისა. შეთანხმება მოხდა, მოემგზავრები, კრება დანიშნეთ 28 იანვარს. აი ესე 10 წლიანი ბრძოლის შემდეგ ეს საქმე დაგვირგვინდა წარმატებით. 75 წლის იანვრიდან ბანკმა დაიწყო ოპერაციები, ერთი წლის შემდეგ ანალოგიური ბანკი დაარსდა ქუთაისში და განათლებისა და კულტურის აღორძინებისთვის გაჩნდა საკუთარი ფული. იმავე 1875 წელს ოდესასთან ახლოს მოხდა სარკინიგზო კატასტროფა, რომელმაც თავისი მასშტაბითა და საზოგადოებრივი რეზონანსით მთელი იმპერია შეძრა. მატარებელი, რომელსაც 41 ქვეითი დივიზიის ახალწოულები გადაყავდა, სარემონტო სამუშაოების გამოაყრილი რელსებიდან გადავიდა და ხანძარი გაუჩნდა. დაიღუპა 140-ზე მეტი ახალწოეული. 150-მდე კი მძიმე დაშავდა. ამ უბედურების მიზეზი არა მხოლოდ რკინიგზის მესვეურთა უნიათობა და რემონტის მწარმოებელთა დანაშაულებრივი გულგრილობა აღმოჩნდა, არამედ ფინანსური რესურსების გაუმართლებელი ეკონომია და ცალკეულ პირთა გამდიდრების დაუუკებელი სურვილიც. ამ ტრაგედიამ გამოამჟღავნა რუსეთის მონარქიული მართველობის არაეფექტურობა და დრომოჭმულობა, მისი ამორალური და ანტიჰუმანური არსი. ამ საშინელ ფაქტს გამოეხმაურა ფიოდორ დოსტოევსკი, რომელიც ქართულ სამოციანელთა შორის დიდი პოპულარობით არ სარგებლობდა. ხალხში დაწყებულია იდეების გაუგონარი გადაგვარება და მატერიალიზმის საყოველთაო თაყვანის ცემა. ამ შემთხვევაში მატერიალიზმს ვუწოდებ ფულითა და უქროთი დატენილ ტომრის გაღმერთებას. თითქოს ხალხის ცნობიერებაში უეცრად შემოიჭრა აზრი, რომ ეს ტომარაა ნებისმიერი ძალმოსილების წყარო და საწყისი, ხოლო ყველაფერი, რასაც წინაპრები გვეუბნებოდნენ და გვასწავლიდნენ, უბრალოდ სისულელეა. უბედურება იქნება, თუ ამ აზრმა ხრმად გაიდგა ფესვი. მაგალითისთვის, განა დამღუპველად არ იმოქმედებს ჩვენი ხალხის გონებაზე ამასწინდელი კატასტროფა ოდესის რკინიგზაზე, როდესაც 100-ზე მეტი ახალწვეული შესწირეს ფულის ლევა მოსულ სახელმწიფებას. ადამიანები გაოცებული შესკერიან ამ გამხრწნელი ძალის ბატონობას და ამბობენ: ხედავ, რაც უნდათ იმას ჩადია. დოსტოევსკის მსგავსად სერგეი მესხი და მისი გაზეთი დროება რჩებოდა საქართველოში საზოგადოების კლასებად დაყოფისა და კლასთა ბრძოლის მთავარ მოწინააღმდეგედ. ქართველი სოციალისტებისგან და რევოლუციურად განწყობილი სხვა საზოგადოებრივი ჯგუფებისგან განსხვავებით, ამ გაზეთის სარედაქციო პოლიტიკა ყველაზე ახლოს იყო დოსტოევსკისეული ეროვნული კონსოლიდაციის და ქრისტიანულ ეთიკაზე დაფუძნებული სოციალური სამართლიანობის იდეებთან. ჟურნალმა ნატოპთან პოლემიკისას ნათქვამი ფრაზა: ჩვენ ახლა მსოფლიო რევოლუციონერები კი არა, პატრიოტები გვჭირდება. სერგეი მესხმა საქმე დაქცია. 1876 წელს დროების დაარსების მეათე წლისთავზე, რომელიც საზოგადოებამ ზეიმით აღნიშნა, რედაქტორმა საჯაროდ განაცხადა: ძალიან კარგად მესმის, რომ კერძოდ მე კი არ მიცხადებთ თანაგრძნობას, არამედ უცხადებთ იმ დროშას,
რომლის ქვეშ დღეს ყველანი შეკრებილნი ვართ. Ამ დროშაზე არაწერია არც ბატონი, არც გლეხი, არც ახალი და ძველი თაობა. ეს არის დროშა ქართულის ლიტერატურისა. 1876 წელი აღსანიშნავია კიდევ ერთი უნიშნელოვანესი მოვლენით. გამოვიდა იაკობ გოგებაშვილის დედაენა. ჩვენი მომავალი დამოკიდებულია იმაზე, შევქმნით თუ არა ეროვნულ სკოლას. ეროვნული სკოლის ძირი კი დედაენაა. ეს ძირითადი ეროვნული ძალა, ბურჯი ეროვნებისა. ენას ღრმად აქვს გადმული ფესვები ადამიანის ტვინში, ნერვებში, მთელს მის ბუნებაში. იგი არის ძვირფასი იარაღი, რომელიც ბუნებას ზედ გამოუჭრია ადამიანის სულსა და ხორცზედ, მის ფსიქოლოგიურსა და ფიზიოლოგიურ აგებულებაზედ. მხოლოდ იმ ხალხს შეუძლია პროგრესის გზაზე იაროს, რომელიც აზროვნებს და მეტყველებს დედაენაზე. ქართულენოვან განათლებას და ეროვნულ იდეას, პრიმიტიული ნაციონალიზმის და პროვინციული შოვინიზმის სახე რომ არ მიეღო, დროება იწყებს დისკუსიას ეროვნული და საკაცობრიო ღირებულებების ურთიერთმიმართებაზე. ნიკო ნიკოლაძე წერს: დროებაში თქვენ ვერ ნახავთ შეუწყნარებლობას და იმ დამყაყებული პატრიოტიზმის ჩრდილსაც კი, რომლითაც გამოირჩევიან სხვაგან ამნაირი საზოგადოებისთვის განკუთვნილი გამოცემები. დროების პუბლიცისტები ქართულ პრობლემატიკას საერთო საკაცობრიო კონტექსტში განიხილავენ და ასაბუთებენ ეროვნული და საკაცობრიო ღირებულებების ჰარმონიზაციის აუცილებლობას. ჭეშმარიტად ეროვნული არის ის, რაც საკაცობრიოა. ამტკიცებენ სერგეი მესხი, ნიკო ნიკოლაძე, ნიკო ავალიშვილი, ალექსანდრე ცაგარელი, სხვები. მამული შვილობა, პატრიოტიზმი, ბუნებითი გრძნობა. ჭეშმარიტი მამულიშვილი სხვა ერის სიკეთეში ცხედავს თავისი ერის სიკეთეს. და თუ იმისი მამულიშვილობა ყალბი არ არის, მის გულში სხვა ერის სიძულის ადგილი ვერ ექნება. არიან ისეთი პირები, რომელნიც ამტკიცებენ, რომ ყოველი კაცი მთელი კაცობრიობის შვილია და ამის გამო თავის საზოგადოებაზედ კი არა, კაცობრიობის სიკეთეზე უნდა ზრუნავდეს. ისინი ივიწყებენ, რომ სამშობლოს სამსახურით ყოველი კაცი იმავე დროს კაცობრიობას ემსახურება. მძიმე პირობებში თავაუღებელმა შრომა, ღამეების თევამ, სტამბის მძიმე ჰაერმა, ცენზურასთან თითქმის ყოველდღიურმა კონფლიქტმა ერგეი მესხის ჯანმრთელობა შეარყია. გიორგი წერეთელი იგონებს: ვერც ერთი თქვენთაგანი იმ საშინელ ჯაფასა და თავგანწირულობით ბრძოლას ვერ წარმოიდგენს, რაც მე და ჩემს ამხანაგებს გვინახავს და გამოგვიცდია სერგი მესხთან შრომაში. კვირის კვირობამდის, თვის თვობამდის დღენია გუძილობა, მუდამ რკინის მტვერში ყოფნა და მითი სუნთქვა. ამ მძიმე ჰაერით ფილტვების ლპობა, სტამბის ჰაერი გლეჩდა ნელ-ნელა მის ფილტვებსა. ასეთ ვითარებაში სერგეი მესხმა 1877 წელს მაინც აქცია დროება პირველ ქართულ ყოველდღიურ გაზეთად. იმავე წელს ილია ჭავჭავაძემ დააარსა საკუთარი გაზეთი „ივერია“. ამ დროისთვის უკვე დაწყებული იყო პოლემიკა სათავადაზნაურო ბანკის საკრედიტო პოლიტიკის გარშემო. საქმე ეხებოდა დაგირავებული მამულის გაყიდვას და ამ ბრძოლაში ილია ჭავჭავაძე აღმოჩნდა მარტო. ილია ულმობელი იყო მსესხებელთა მიმართ და ვალის გადაუხდელობის შემთხვევაში მამული დაუყოვნებლივ გაჰქონდა საჯარო ვაჭრობაზე. მოწინააღმდეგეები კი ამტკიცებდნენ, რომ საჭირო იყო თვითონ ბანკს აეღო საკუთარ მართვაგამგეობაში ეს დავალიანებული მამული და ილია მიიჩნევდა, რომ ეს იყო უმოკლესი გზა ბანკის გაკოტრებისაკენ და მის პასუხში, ილიას პასუხში ჩანს ბანკირის ცივი გონება. მამულების გაუსყიდველობა ბანკის საქმეში სიზმარია და ეგ სიზმარი მართალია სანატრელი და სასურველია, მაგრამ მაინც სიზმარია და ოცნება. ნეტარ არიან მორწმუნენი და ჩვენ კი განსაკუთრებულ შემთხვევაში მაგ ნეტარებას გამოკლებულნი ვართ. დროების ჯგუფი მიიჩნევს, რომ ილია ჭავჭავაძე საკუთარი გაზეთის საბანკო ორთაბრძოლებისთვის ჭირდება. ივერია დაიბადა ბრძოლისა და წინააღმდეგობის პირობებში. განსაკუთრებით მკაცრი იყო ნიკო ნიკოლაძე. ის მწერალი, რომელიც თავის კალამს იმისთვის იღებს ხელში, რომ საზოგადოებას თვალი აუხვიოს და შემოსავლიანი ადგილი იშოვოს, ჩაქოლვის ღირსია. ასეთი მწერალი ღალატობს საზოგადოებას და თავის თავს ხიდის ფულად, ჯამაგირად. მე სავნებლად ვთვლი ახალი გაზეთის დაარსებას კი არა, გაზეთის დაარსებას კენჭისყრის გასამრუდებლად. ნიკო ნიკოლაძე ძალზე აგრესიულად შეხვდა ივერიის პირველი ნომრის გამოსვლას.
გამოაქვეყნა რეცენზია, რომელსაც ეპიგრაფად უძღვის. Მოკვდა იგი მებუკეცა, რომელიცა ბუქსას სცემდა. ჰაინრიხ ჰაინემ თქვა: ვერავინ დამაჯერებს, ვითომ ლომი ჯერ თაგვად დაიბადება და ლომის ბრჭყალები და თვისება მერმე მიენიჭებაო. მოუწოდებელია ჭავჭავაძეს, თავის ნიჭს ძალას ნუ დაატანს. მიატოვოს მეცნიერება, ფილოსოფია, მაღლა-მაღლა ფრენა. ამაებში მისი ნიჭი უხეირო ფრაზების მეც ვერას მოგცემს. მიუბრუნდეს ისევ მოთხრობებს, ბელეტრისტიკას. ვითარება გამწვავდა. ურთიერთბრალდებები ეთიკის ნორმებს გასცდა და დუელით დასრულდა. ილია ჭავჭავაძის ერთ-ერთი ბიოგრაფის გრიგოლ კიფშიძის თქმით, ილიას სხვადასხვა დროს 8-9 პირი ჰყავდა დუელში გაწვეული, მათ შორის გენერლებიც. თუმცა საქმე მოწინააღმდეგის ბოდიშით მთავრდებოდა. Მაგრამ ამჯერად ასე არ მოხდა. 1880 წლის 1 მარტს ილია ჭავჭავაძე და ნიკო ნიკოლაძე დუელში გავიდნენ. მდგომარეობა იხსნა ნიკოლაძის სეკუნდანტმა, თბილისში მცხოვრებმა პოლონელმა პოეტმა და ჟურნალისტმა ნიკოლო სიმბორსკიმ, რომელიც მოულოდნელად აქვითინდა და წამოიძახა: თუ სისხლია დასაღვრელი, ჩემი სისხლი დაღვარეთ, თუ ვინმე უნდა მოკვდეს, მე მომკალით. საბედნიეროდ დუელანტები გამოფხიზლდნენ. შედგა შერიგების ოქმი.